უზავ ამ ხანაგო. აი, სად ყოფილხარ, ბრუს, ძლივს გამოჩნდი, სტუმრები გვყავს. რა დროულია მეგობარო. თორემ უკვე ყველა სასმუსნავი შევსაცლი და მაინც ფშია შიმშილის ნიადაგზე ვგიჟდები. მიდი ეს საქმე დავამთავროთ. აბა, შეკრებამ ოფიციალური სახე მიიღო. მოდით ყველამ ფიცი დავდოთ. მე კარგი ზვიგენი ვარ და არა უტვინო მჭამელი მექანიზმი. თუ ოდესმე სახე შევიცვლი, ჯერ საკუთარი თავის შეცვლა მომიწევს. თევზები მეგობრები არიან და არა საკვები. აყროლებული დელფინების გარდა. დელფინები. ო, მაგათ გონია ძალიან მაგრები არიან. ერთი შემომხედეთ, პატარა პრიალა დელფინი ვარ. ნება მომეცით თქვენ წინ ვიბრწყინო, ნუ თუ საოცრება არა ვარ. საკმარისია დღევანდელი შეკრების მეხუთე საფეხური. მეგობარი თევზი მოიყვანეთ. აბა ყველას თუ გყავს მეგობარი თევზი? მე მყავს. გამარჯობათ. შენ რას იტყვი ამხანაგო? მგონი ჩემს მეგობარს არასწორი მისამართი მივეცი. არა უშავს ამხანაგო. ვგრძნობდი რომ ეს იოლი საფეხური არ იქნებოდა, შეგიძლია ჩემს ერთ-ერთ მეგობართან დაწყვეტე. გმადლობთ მეგობარო, პატარა ამხანაგი ამხანაგისათვის. მე გულახდილ ლაპარაკს ვიწყებ, გამარჯობა. მე ბრუსი მქვია. გამარჯობა ბრუს. უკვე სამი კვირა გავიდა რაც თევზი არ მიჭამია, ეს სრული სიმართლეა. ასე თუ არ არის, დამკებეთ და ჩემგან სუმი გააკეთეთ. შენ შთა გვაგონებ. ამინ. ძალიან კარგი, ვინაა შემდეგ? მე მომირჩიეთ, მე რა. დიახ, მოусმინოთ პატარა ქალბატონს წინა რიგიდან. მაშა. აბა ზევითა მობრძანდით. გამარჯობათ, მე დორი ვარ. გამარჯობა დორი. და? არ ვიცი რა ვთქვა. თევზის შეჭმა ფიქრადაც არ გამივლია. წარმოუდგენელია. გილოცავთ მეგობარო. მიხარია რომ ეს ტვირთი მხრებიდან მოვიშორე.